هلا بنشوف. بس خلينا نفوت ونرجع نشوف. შემდეგი სადგური მარჯანიშვილი. Next station მარჯანიშვილი. შემდეგი სადგური რუსთაველი. Next station რუსთაველი. შემდეგი სადგური თავისუფლების მოედანი. Next station Liberty Square. თავისუფლების მოედანი. Liberty Square. შემდეგი სადგური ავლაბარი. Next station ავლაბარი. ავლაბარი. შემდეგი სადგური სამასი არაგველი. Next station სამასი არაგველი. სამასი არაგველი. შემდეგი სადგური ისანი. Next station ისანი. შემდეგი სადგური სამგორი. Next station სამგორი. სამგორი.
შემდეგი სადგური ვარგეთილი. Next station, ვარგეთილი. Last stop.